მოგესალმებით მეგობრებო ჰაუსიდან. როგორც ნახეთ, ძალიან საინტერესო კვირა ახლა. ძალიან მაგარი ამბები ხდება, მოგეხსენებათ. და როგორც დაგპირდით, ბევრი საინტერესო თემა უკვე წამოიჭრა. აქამდე რო იყო დავუშვათ ტაშფანდური იხუმრე, რაღაცა არასწორად იხუმრე, ცუდად იხუმრე, პაროდია ცუდად გააკეთე. ეხლა უკვე წამოვიდა ამისთვის ცუდი ხუმრობებისთვის დასჯები, სანქციები, ესე ვთქვათ, წითელი დროშები, იმიტომ რომ პაროდია ცუდად გააკეთე, იმიტომ რომ რაღაცა ცუდი სიტყვა თქვი და ასე შემდეგ. ამიტომ როგორც გითხარით, ბევრად სერიოზული თემებია, მაგალითად, ქალების მიმართ სიძულვილის ენით საუბარი, კოლექტიური შესევები კოალიციიდან, პაროდიის და უნიჭო პაროდიის გამო დასჯა იუმორისტების მხრიდან და აუთსაიდერად დასვეს ვინც არ არის კოალიციაში და ამოუქექეს რაღაცა ერთი სიტყვაო ცუდი თქვიო, მაშინ როცა აქ კაცები ერთმანეთს ისეთებს ეძახიან, თქვენ თვითონაც ხედავთ. და ეს რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე ჩვენ ხმას ამოვიღებთ და არ ვაპირებთ, ეხლა რახან ხუმრობა ამიკრძალეს და საუბარი ამიკრძალეს ბოსებმა, არაფერი არ ვთქვა. ეს რაღაც არ მოხდება. სანამ ვიქნები აქ და სანამ მექნება საშუალება ამისი, რომ ფართო აუდიტორიის წინაშე ვისაუბრო, რომ ხალხნო არ არის სწორი, როდესაც ქალზე არ აქვს მნიშვნელობა ჩემზე, მარიამზე, ვიზე იქნება ესეთი სიძულის ენით საუბრობს, ქალიც, კაციც ერთად ორივეს ხედან და რაღაც საშინელებებს დამამცირებელს ამბობენ, ამაზე მე ხმას ვიღებ. საუბარია რა თქმა უნდა იმ რაღაც 1000 რაღაცაზე გადამყრაზე, რომელიც ვერ გავიგეთ ვიზე თქვა, მაგრამ აღარ აქვს მნიშვნელობა, ქალებზე ხო თქვა. ხო და ეს იყო ძალიან არასწორი და მე ამაზე ჩემი პირველი ჩხუბი მოხდა მოკლედ ამ თემაზე და მგონია რომ ძალიან სწორად ვიჩხუბე, თქვენ როგორ ფიქრობთ. და ასევე მეორე თემა, ანუ ერთი თემა არის ის, რომ ქალების მიმართ სიძულვილის ენით საუბარი, კაცის და ბოდიშები კი ვახდევინე, ვინც თქვა ეს აბარას ვიზავდი, ხო? დღემდე ბოდიშებს იხდის და ლაივებზე წერს, როგორი სინამდვილეში სწორი ადამიანია და ეს როგორ წამოწდა, მაგრამ ეს იყო მისი მენტალური და გულიდან ნათქვამი და ეს რა თქმა უნდა, ბოდიშები ვახდევინე, მაგრამ ამით ეს არ მთავრდება, ამის მერე კიდე აგრძელებდა ჩემზე შემოტევას ეს ადამიანი, იმიტომ რომ არის კოალიციაში და 8 ადამიანი როცა გიტევთ ხალხნობა, მე რა რთულია, რომ შენი სიმართლე დამტკიცო ერთმა გოგომ. მაშინ როცა კოალიციაში არის ამდენი კაცები, გაღიზიანებული აგრესიული კაცები და გიკრძალავენ საუბარს, ლაპარაკს, ხუმრობას, პაროდიას, თუნდაც უნიჭო პაროდია გამეკეთებინა. თუნდაც გავაკეთე უნიჭო პაროდია, როგორ შეიძლება ადამიანს აუკრძალო ხუმრობა, როგორ შეიძლება ადამიანი დასაჯო იმ რაღაცა ერთი სიტყვის გამო დაასვა აუთსაიდერის კამზე, როცა რეებს ეძახიან ხალხნო კაცები ერთმანეთს ხო ხედავთ, ეს რა თქმა უნდა ძალიან ჩვეულებრივი რამე არის და მხოლოდ ჩვენი არასწორი სიტყვები, პაროდიები და ხუმრობები გახდა თურმე ჰაუსში აუთსაიდერობის მიზეზი. აი ეს უსამართლობა ხდება ხალხნო, მე არ ვაპირებ ამაზე გაჩუმებას. კიდე დიდხანს მოუწევთ ჩემი საუბრის მოსმენა ბოსებს. მართალია მათ ამიკრძალეს ყველაფრის თქმა, ვუთხარი მათაც რომ იყვნენ არასწორები და ეგ სიტყვა მეორედ არ თქვაო. ეგ სიტყვა მეორედ არ თქვა ჩვენზეო, მაგრამ ლაივზე ისეთები გველოდება. ნახავთ თქვენ თვითონაც. ეხლა გავიქეცი, მალე მოვალ, კიდე რაღაცებს მოგიყვებით ხოლმე და მომწერეთ უფრო რა თემებზე გიდათ ხოლმე მოგიყვეთ. მალე დაუბრუნდები.